მსუქანი თათია. ძალიან კარგი. ესე ბიტკოინის ფასმა მოიმატა, ხო? ძალიან კარგი. აჰა. ნასდაგის აქციების ფასი შემოთყვებით. კარგი. ძღოლი გაამზადე და მოვდივარ მეც რა. ესე შეხვედრა მაქვს ბოლო. კარგი, ოკეი. მოგზანდი. გამარჯობა. გამარჯობა, დაბზანდი. დაცვის თავობა, პირდად დაცვის ვაკანსია. დაცვის ვაკანსიაზე იყო, დიახ. და იმის თავობა. გამარჯობა. ბატონო. ესე იგი, თქვენი CV მე მგონი მაქვს, ხომ? კი, გადმოგზავნილი მაქვს ყველაფერი თავის ძროზე, კი. მაინც კომპიუტერში. დიახ. სახელი გვარი მითხარი თქვენი? გიგა შქმერული. გიგა შქმერული. დიახ. გიგა შქმერული. მოდი რა კიდე სამ კიდევ ერთხელ გადავავლებ მაინც თუ ასენტორ ბევრი არის ვარიანტი არის. კი ბატონო. აჰა. აი გიწერეთ თუ თქვენ ესა ბევრი რაღაცა შეგიძლიათ რაზე აქ საუბარი. ბევრი რაღაცა ანუ კი ბატონო. კი პასუხობ. არა, კი პასუხობ. ესე იგი, რავი ძიუდო შემიძლია. ტაიკვანდო, ჯიუ-ჯიცუ, ბრძოლა წესების გარეშეს რამოდენიმე ელემენტი, სამბო შემიძლია, აგრეთვე ფეხბურთსაც კარგავ თამაშობ, სხვათა შორის დაცვას რა და მეორე სართულზე თავს მაგათი შეუტყა, საკაიფო. ხო, რა ვიცი, კიდე ეს შემიძლია, ცეკვა შემიძლია, სიმღერა შემიძლია, ლექსი შემიძლია, მხატვრულად რო წავიკითხო. მაღალ დახტრევანზე იჯდა мама ღმერთი, თეთრი ღრუბლები ეფინა ბალიშებად, ყინვარი შანდლადედო, შიგმზე სანთლადედო დახავს უფლისნებით. წყალობას ანიშნება. წყალობა უფისა თურმე ყველას მისდა გაშლილი ხალის მუზეა. დაბზანდი, გასაგები. თავიდან ბოლომდე ვიცი. არა, დაბზანდი, ეგ არ გაი გასაგები, მაგრამ მე უფრო დაცვის სისტემებზე გეუბნები, ანუ რას ფლობ, რამე ბოდიში ვერ გავიგე, მაშინ ასო. ხო, ნუ დაცვის გამოცდილება მაქვს, ესე იგი, ელიტური სპეცრაზმის კურსები მაქვს. კი ბატონო, მასე დაგეწყო თავიდან. გავლილი 2 წლიანი, მსახურობდი ავღანეთში, კი, სომალის სამოქალაქო ომში წვიღებდი მონაწილეობას. სხვადასხვა პირად დაცვაში მუშაობდი ერთ-ერთ შეიხთან და 2 წელი ისრაელში სხვის სახელით და გვარით აუზებს ხეხავდი. დაუზებს ათო ხეხავდით? მშვიდობა იყო და როცა მშვიდობა არის მაგში. ა მშვიდობა პედაში. ხო თან არალეგალად ვიყავი და იქ გასაგებია ძალიან კარგი. აი თქვენა გიწერია სიმშირო, ესე იგი წარმოშობით ხართ ქუთაისიდან, ხო? დიახ, წარმოშობით ქუთაისიდან. ნამდვილად ქუთაისიდან ზანდები? კი, აბა. კი. შეიძლება რომ დავტესტო ქუთაისები. კი ბატონო, რავი. აი მე გეტყვით, აი მაგალითად, აბა რას გულისხმობ ეხა? ბაბა. აი რავი გულისხმა ეხა? მოიცახე, ეგ შუაშია ვერ გავიგე. აი დაუგვირდით. ხო, კარგი. ბაბა. აი რა გითხარით ეხა? მა, აქ მეორე. აი კარგია, კარგი. მოდი ცოტა უფრო გავართულოთ, კარგი? ცოტა უფრო. ბაბა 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 ბაბა. აბა, გითხარით? აი გიწყვეტ. კიდე ერთხელ თუ შეიძლება ერთ. რაღაცა სიმღერა აშკარად, მაგრამ ვერ ხვდები ზუსტად რომელ. ქუთაისელი მღერის თბილისოს. აჰა, ხო, გასაგებია. სადა თული იყო ეგ, მაგრამ არაუშავს. კი. რა არის, მე პრობლემა არ არის, გადაგიხდი თანხაზე, მე პრობლემა არ არის. რამდენს გადამიხდით მაშინ თუ ისე გაჭე რა ტიპის დაცვა შევამთავრე? რა ტიპის დაცვა? მაქვს რამოდენიმე პაკეტი, არის პირველი პაკეტი, ესე ვთქვა 1000 ლარიანი, ანუ ამ შემთხვევაში შემიძლია ფიზიკურად დაგიცვათ, მხოლოდ არის 2000 ლარიანი, რომ ანუ ფიზიკურად გიცავთ, თუ საჭირო იქნება ჩემი ესე ვთქვა სიცოცხლით ვაგე პასუხს თქვენ ჯანმრთელობაზე და მესამე მაქვს ფულ პაკეტი, ესე ვთქვა ყველაზე კარგი პაკეტი, შემიძლია დაგიცვათ ისე, როგორც პოლიცია იცავდა წელს აღდგომებზე სასაფლაოებს. ანუ არავის არ შეგ არავის არ მიგაგარებს საერთოდ, ხო? ცოცხალ არსებას არ გაგაგარებ. ნუ პრობლემა არ არის, პრობლემა არ არის, მგონი რომ შევთანხმდით, ერთი თხოვნა უფრო მოთხოვნა მაქვს, კარგი? კი ბატონო, რა ვიცი. ესეთი რაღაცა მინდა რომ აი, ანუ არცეთ საკვებ ობიექტზე მანქანას არ აჩერებთ. ო, ეგ რა შეშ. რაც არ უნდა მოხდეს, არცეთ საკვებ ობიექტზე მანქანას არ აჩერებთ. ნუ ძირთად ყვების გარო დავიცვათ რა. მო ეგ ვერ მივხვდი. არ ეხავი აგიხსნით რა, ანუ მე ჩემი შვილისთვის მჭირდებით, მე ანუ მინდა რომ ჩემთვის არა, ჩემი შვილი მინდა რომ ყვებისგან დაიცვა. თუ პრობლემა არ არის. არანაირი პრობლემა არ არის. თქვენი შვილი ეხავი შემოვა და ეხავი мама. შემოდი რა мами რა. აი ეს არის ჩემი შვილი. ჩვენ ბინდა. ხო, ზეგობარს ვიცნობ და ბოდიში. ბოდი, აკეთ დავზანდით ბოდიში. ხო. მე პრობლემა არა მაქვს. თქვენ თუ პრობლემა არა, ისეთ რა არის, მე მგონი ჩვენი თანამშრომლობა არ გამოვა, იმიტომ რომ
იმიტომ რომ მე კერძო პირების დაცვა ვიცი და ახლა ობიექტების დაცვასთან რაღაც გამოცდილება არა მოდი რა არის მე კონტრაქტს გაგიფორმებს ერთწლიანი კონტრაქტი იყოს არა არა იყოს მოდი მე წავალ რა ფუზი არა მაგრამ პრობლემა 5000 გადაგიწევს არა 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 წავალ მოდი 6-იანი იყოს არა წავალ არა მოუცია აბა რამდენიანი გიგებთ რა ვიცი თუ გინდათ 2-2 საათიანი იყოს ახლა რაც იმას გასაუბრებას ასწავო ხო დავტესტოთ მოდი მოდი ხელი მომიწერი აქ 5000 გადამიხდით 5000 გადაგიხდით კი ბატონო 5000 გადამიხდით კი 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 კარგი ماشي ხო რა ვიცი ელექტრონული აი ხელი დაადე თითიაც ელექტრონული კი ბატონო გავეცნობი და კი ბატონო თითი დაადე აუ აზე ხარ ხელ რა ხდება ამანე მე ხელ აქ დამინახა და ეს ადამი წამსვლელია ცია გთხოვ მითხარი რა იმენე დაგზდევ შენ თავს ფიცევარ იმენე დაგზდე არ მოვიშალე ხოიცი და დამანებოს თავი რა ياس ხა ტიპმა საიდან მაგრძნობინა რომ სუსტი არსება ვარ აი მე რა იდიოტი აი მოკლავ რა მოიცადე ხა ნიცანც არ ხოიცი თამამად რაღაცა ისე სვეც კიდე და კი გასტარდი მხრებში აუ იცი ამ ამბავს ორი დადები ერთი დადებით და ერთი უარყოფით მხარი აქვს რა ხოც რა დადებით რა უარყოფით უარყოფით ის აქვს რა 6 სიმერი არ ჭა ხა მე ძალიან კაი ეკვიქთ რა რა არ მოგწონს რა იდიოტი ხარ მე 6-3 როგორ არ შევჭამო ეს ბატკანი ამაზე ხო გავა გასაგებია კარგი თანახმა რა კი ბატონო თანახმა ვარ ყველაფერი რა ძალიან კარგი ხო მა ეხა ნუ გააგიჟებ რა არა მარა გავიცნო თეთრონეც და ძალიან კარგი ხო მე გავალ ჩვენ ისე დავიწყო ხო კი მე ხო გამოვდივარ მძღოლი მზადა კი ბატონო კარგი მამე აი აბა შეიძლება გენერატო შე კუჩი დაყვები ატყაბო კვა მოდი აქ შეიძლება ტოშე შე ნორმალური ხარ ბიჭო რა გინდა რას გადამეკე და აი ესე რომ შემოაბიჯე ჩემ სახლში და შემომეჭერი აი ესე ნებართვის გარეშე შენ იცი мама ჩემს რამდენი დაცვა ყავს რამდენი აი 4-ად რო გამყოდე 3-ზე რო გამრავლო აი მაგდენი 18 კაცი იცო? კარგი დავდგები მე გარეთ და მე დაცვა მანდი დექი იდიოტო შე ისე საიდან იცანი მართლა მე გონა თუ მიცრამდი ბატო ძალიან დაკლებული ვარ განახევრებული ვარ ფაქტობრივად ისე დავამბიცანა შენი ბოლი ხო ხო ოღონდ დაცვა მე დაცვა და ძალიან გთხოვ კარგი მაშინ მოდი დეტალებზე ჩამოვყალიბდეთ ხო რა და როგორ იქნება ანუ დღის მანძილზე გასაგებია რომ დღე უნდა დამიცვა მაგრამ ამის გარდა კიდევ უნდა დამიცვა აუცილებლად ღამე ხო მაგრამ მე არ შეთანხმებია არა კი მაგრამ შეთანხმებით მე მგონი არ ვიცი მამჩები დაგელაპარაკება ცალკე ეხლა რა ხდება ღამე მაგ შიშები სასწაული შიშები ამიტომ საწოლის თავზე უნდა მეჯდე ყოველთვის არ ვიცი ღამე მეღვიძება და შიშის ფონზე შეიძლება შამპანიურის ბოთლი გავხსნა და დაგისხა შამპანიური ან შიშის გამო კი ან შეიძლება სურნელოვანი სათელი დაგითო და ეს ყველაფერი უნდა აიტანო კარგი კარგი უფრო დამატებითი ანაზღაურება იქნება საჭირო მაგაზი მამასთან კი ბატონო და კიდე რა მინდა იცი როგორ მინდა იცი დამიცვა და აი როგორ მინდა იცი რომ გულზე გადამეფარო აი სუპერმარკეტებში ძეხსროთლია ხო ესე რომ ჭრიან აი ესე რომ ჭრიან თხლათ და მე რო აი ესეთი ცელოფინით რომ გადააფარებ აი ესე რომ გადააფარებ აი ესე მინდა რომ გადამეფარო მთან ეს ფანტაზია ძეხს ვერ გაქვს აკა თაც მოდი ასე თაც მიცავ ხო ხო ეგრეა კი ბატონო გიცი ხო ძალიან მაგარია აა და კიდე ჰოლივუდიდან ჩამოდიან გადამღები ჯგუფი, მიპოვენს როგორც იქნა. Ну, ამაჩემა გადაუხადა იქ ფული და კლიპს ვიღებთ. აჰა, გასაგებია. მოკლედ, ну, არ ვიცი, იქ თავდასხმა საიდან იქნება? შეიძლება მარჯვნიდან, შეიძლება მარცხნიდან. ფანების, ანუ. ფანების, რა თქმა უნდა, შემოსება მექნება ძალიან. აი, დაუშვათ მარჯვნიდან დამესხა ფანი, რა სა. Ну, გადაგეფარები მარჯვნიდან. მარცხნიდან? მარცხნიდან გადა. ზურგიდან? უკან მოვალ, კი. წინიდან? წინიდან გადაგეფარები. უუ, რამდენი ვართ? ძალიან მაგარია. ძალიან მაგარი. კარგი, გავალ მე ხო გარეთ დაგიცავ, გარეთან დაგიცავ, გავალ მე გარეთ ხო? კაი, მაშინ მოდი ცი. ჩვენ აქ იქნები. მოდი მუსიკის ფონზე გავიაროთ ეს ყველაფერი, შეიძლება? ხო რა გავაკეთე. ჩართე რაცი რა, მიდი. წარმოიდგინე, რომ კონცერტი მაქვს. და რა გამიქვა და შემოვა. აგარო საჭირო. მიდი თა, წარდანებდე.